საგარეჯოში სიტყვით დაზარალებული მოსახლეობა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერმა მოინახულა ირმა ინაშვილმა დასეტყვილი ვენახები დაათვალიერა და ხელისუფლება უმოქმედობაში დაადანაშაულა. ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლებისგან დახმარებას ამ დრომდე ელოდება. მათი განცხადებით სტიქიის შემდეგ მათთან არავინ მისულა. Ხელისუფლება არაპირებს, როგორ ჩანს, ამზარალის ანაზღაურებას, პირდაპირ დგება თავდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურების პასუხისმგებლობის საკითხი, რომლებმაც არ გამოიყენეს სეტყვა საწინააღმდეგო ტექნიკა თავის დროზე და თქვეს, რომ ეხლა არა და მაისში გამოვიყენებთ. Майში აღარ იქნება სეტყვასაწინააღმდეგო ტექნიკის გამოყენება საჭირო. ეს წელი მუქთად წამივიდა, მეორე წელი უნდა ვილოდო შემოდგომამდე, იქნება უარესი მოვიდეს. Რით ვირჩინოთ თავები, ოჯახები რით ვარჩინოთ? Амас рату არაფიქროს, ის მინისტრი მარტო მინისტრობა კი არ არის და მარტო ის პარლამენტში ჯდომა კი არ არის იმ ხალხისა. ხალხს უნდა ედგნენ გვერდში, რატო არ მოდიან და აი ამას არ უყურებენ? Аим საწოდაობას რატო არავის არ მიაკურთ?